საქართველოს სამრეწველო და ინდუსტრიული ცენტრი მუდმივად პრობლემებში. ერთ დროს ქართული ეკონომიკის ლოკომოტივის სოციალური და ეკონომიკური პრობლემები ვერაფრით გადაიჭრა. ქალაქი, რომელსაც ეკონომიკურად უდიდესი პოტენციალი აქვს, ჯოჯოხეთა და აქცეული. მოქალაქეების ხელფასი ჯერ კიდევ შორსაა სასურველისგან. მათი შრომითი უფლებები ყოველდღიური ცინიზმით ითელება. ფეხქვეშ სიტუაცია იმდენად სავალალოა, რომ ყოველი წლის ბოლოს გვიწევს სამწუხაროდ მგარდაცვლილი მაღაროელების თვა. ხო, ნუ ძალიან ცუდი ამბავია, რა თქმა უნდა. 22 სექტემბერს უნდა ითქვას, რომ ჭიათურელებს ამ ყველაფრის და მიუხედავად ახალი გონდოლების დაკიდებასთან ერთად კვლავ ჩაესახათ იმედი, რომ ბოლოს და ბოლოს. კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჭიათურის, ვინც არ იცის, თუ არ იცის ჩვენ მომაყურებელი. კი, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ კიდევ და ამ თავიდანვე აუხსნათ. და აი ამ გონდოლების დაკიდებით მათ ჰქონდათ იმედი, რომ ბოლოს და ბოლოს წერტილი დაესმოდათ ლამის ხუთწლიან ეპოპეას და ქალაქის მთავარი ტრანსპორტის საბაგირო ამუშავდებოდა, რითაც გადაადგილების პრობლემაც გადაიჭრებოდა, რაც შენ აღნიშნეს. სამწუხაროდ იმედი ისევ ილუზორული აღმოჩნდა, როგორც ითქვა, გონდოლები ნოემბრამდე სატესტო რეჟიმში იქნება და არავინ იცის რეალურად როდის ამუშავდება ეს ყველაფერი და ერთი უნდა ითქვას ამავე დროს, რომ აი ჩვენ კაცში შეიძლება ვნახოთ ეს საბაგირო შენობა და იქ მაჟორიტარი კანდიდატის ესეთი დიდი ბანერია გამოკრული და რაღაც ერთგვარი ძალიან ცინიკური ბანერია შეიძლება ითქვას, რომ გაჩერებულ საბაგიროზე და რაღაც ცუდი სიმბოლურობაა ჩემი აზრით ამასთან დაკავშირებით, ხომ? ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ამ თემაზე საზაუბროთ საზოგადოებრივი მოძრაობა მომავლის ჭიათურის თავმჯდომარე და მართველობის მონიტორინგის ცენტრის ხელმძღვანელი ნოდარ ჩაჩანიძე მოვიწვიეთ. ნოდარ, გამარჯობა. დაგაიმედა სატესტო რეჟიმში ამოქმედებელმა საბაგირომ, აი ეს გვაინტერესებს. ეს შეიძლება. პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამ ჩემთვის, როგორც ჭიათურელი სამოქალაქო აქტივისტისთვის, ნებისმიერი შესაძლებლობა ვილაპარაკოთ ჩემს მშობლიურ ქალაქზე და მის პრობლემებზე არის ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის პირველ რიგში თქვენ. მადლობა სტუმრობისთვის. მოკლედ, მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს საბაგირო, რომელიც ახლა ჩანდა, სადაც მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატი არის გამოსახული, ეს ძველი საბაგიროა, ერთ-ერთი ძველი საბაგირო იმ არაერთი საბაგიროდან, რომელიც გაჩერებულია ჭიათურაში და დღეს ჭიათურაში პირველად ხდება, როცა ყველა საბაგირო გაჩერებული. ამაზე უფრო ცლად ვაპირებ, რომ დღეს ვისაუბრო. მოდი მე დავიწყებ იმ სადგურით, იმ ცენტრალ, ანუ ჭიათურის ცენტრალურ საბაგირო სადგურზე საუბარს, რომელზედაც თქვენს საუბრობდით. ესე იგი, ეს არის ერთადერთი საბაგირო სადგური. გონდოლებზია საუბარი სატესტოზე. დიახ, აი მაგ ზუსტად მაგ სადგურზე ვიწყებ საუბარს. ანუ ეს არის ერთადერთი სადგური, რომელიც მუნიციპალიტეტის, ანუ სახელმწიფო საკუთრებაშია შემორჩენილი მოქმედი სადგურებიდან, რომელიც 2015 წელს მოქმედი. 2015 წელს ჭიათურაში ჯერ კიდევ 14 საბაგირო გზა მუშაობდა. აი ეს საბაგირო ცენტრალური სადგური არის უნიკალური სამ. ბოდიში სხვები ვისე კუთვნის აქვე რო თქვა? კი, ამაზედაც ვისაუბრებ. ანუ 14 საბაგიროდან ეს ცენტრალური სადგური, რომელიც იყო სამხაზიანი, არის სახელმწიფო საკუთრებაში და დანარჩენი 11 არის კომპანია ჯორჯია მანგანიზის საკუთრებაში. ისტორიულად ასე იყო, რომ კომპანია ამუშავებდა ძალიან ბევრ საბაგიროს, რომელიც საჭირო იყო მოსახლეობისთვის, რომელიც საჭირო იყო მათ შორის მაღაროლებისთვის, მისასვლელად სახლებში თუ სამუშაო ადგილებზე. მოკლედ, რაც შეეხება ამ ცენტრალურ საბაგიროს სადგურს, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია და რომელიც ეხლა საუბრობთ, რომ ახალი გონდოლები დაკიდეს და ასე შემდეგ. 2015 წელს მოხდა ასეთი გადაწყვეტილება, მიიღეს სამწუხარო გადაწყვეტილება და ძალიან მძიმე გადაწყვეტილება, რომელსაც გამოაჩენს, რა ვიცი, მომავალი, რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება თავის დროს. უნიკალური სადგური, რომელზედაც საუბარი იყო ბევრჯერ და ხშირად იყო საუბარი, რომ შეიძლება ეს ყოფილიყო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. სამწუხაროდ დემონტაჟი მოხდა ამ სადგურის. სამწუხაროდ საქართველოში ვერ გაიცა შესაბამისი დაასკვნა სამხარეო ექსპერტიზის ბიუროს, რომ ვერ დადო ის დასკვნა, რომელიც იტყოდა, რომ აი ამ სადგურების, ეს არის ერთი ცენტრალური სადგური და სამი სადგური ივლი, ანუ სამი მიმართულებით მიდის ქალაქის სხვადასხვა გარეუბანში საბაგირო. სამწუხაროდ სამხარეო ვერ დადო ის დასკვნა, შეიძლებოდა თუ არა შენარჩუნება ამ სადგურების და შეიძლებოდა თუ არა მისი რესტავრაციის გზით, ანუ იგივე სახით დატოვება, რა სახითაც ის
შემოგვჭა როგორც საბჭოთა ინდუსტრიის მემკვიდრეობა. ნოდარ, აქ რომ დავაზუსტოთ, აი რა მნიშვნელობა აქვს საბაგირო გზას თვითონ მაცხოვრებლი ჭიათურის მაცხოვრებლი. ხო, კარგად რომ აუხსნათ მაცხოვრებელს, რომ რატო არის ეს მნიშვნელოვანი პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს არის რაღაც შიდა გადაადგილების საშუალება და ეკუთვნის კერძო კომპანიას, ხო? ანუ ფაქტიურად მუნიციპალური ტრანსპორტია, თუმცა ეკუთვნის რა ქვია მანგანეს. დიახ, ანუ ზოგადად რომ თქვა, ვაპირებდი ამ მოკლე ესე ვთქვათ ისტორიას და ახსნას იმისა, რას ნიშნავს საბაგიროები ჭიათურისთვის. ჭიათურაში ვინც ყოფილხარ და ვინც არ ყოფილხარ, მათ ყველას გასაგონათ მინდა გითხრა, აგიხსნათ რომ ეს არის ქალაქი კანიონში, ანუ ეს არის ყვირილის კანიონი, ანუ კლდეებს შორის მოქცეული ქალაქი, ვიწრო ყვირილის ხეობაში და ეს 1954 წლიდან იწყებს დასაწყისი 1954 წლიდან იწყება საბაგიროების ისტორია, სამგზავრო საბაგიროების ისტორია ჭიათურაში. იქამდე მანგანუმის გადასაზიდის საბაგიროები, იქამდეც მუშაობდა უკვე 20-იანი თუ 30-იანი წლებიდან მუშაობდა. 1954 წელს გაიხსნა პირველი უნიკალური სადგური ჭიათურაში, რომელიც დღეს ასევე გაჩერებულია სამწუხაროდ. ჭიათურელებისთვის ეს საბაგიროები არის ჩვეულებრივად, ანუ მგზავრობის საშუალება, ყველაზე იაფი, ყველაზე სწრაფი და ყველაზე კომფორტული საშუალება, რომ კლდეზე მაცხოვრებელი, ანუ კლდეზე, ანუ ერთ-ერთ თავზე, რომელსაც აღიხსენით, ანუ დინარის კალაპოტის, ხო, მაგალითად მარცხენა ფერდობიდან ადამიანი უნდა დაეშვას, გადალახოს დინარე და მარჯვენა ფერდობზე ფეხით, ანუ გაცილებით ურთულდება, ხო, ვიდრე ეს პირდაპირ გადაადგილება ხდებოდა. და საინტერესო რა არის, რომ ეხლა ყველა რო გაჩერებულია, აი რა ხდება, პარალიზებულია ქალაქი, თუ როგორ არის? გეტყვით, მოკლედ, ეხლა ჯორჯია მაგანეზის საკუთრებაში ყოფ საბაგიროებზეც ვიტყვი აუცილებლად, ესე იგი ეს იყო 11 საბაგირო გზა იყო ბოლო შემორჩენილი 2019 წლის ზაფხულზე, ივლისის თვეში თუ არ ვსები, მიიღეს გადაწყვეტილება და ერთ დღეში გააჩერეს აბსოლუტურად ყველა საბაგირო. როგორც გითხარით, უკვე სახელმწიფო საკუთრებაში ყოფი ეს სადგური, ცენტრალური სადგური 2015 წლიდან უკვე გაჩერებული იყო და ამას შეუერთა 2019 წელს ყველა დანარჩენი საბაგიროც, რომელიც ჟემის საკუთრებაში იყო და მივიღეთ რეალობა, რომელიც არ დამდგარა ჭიათურაში 1954 წლის შემდეგ. ჩვენ ხათაშორის ახლა ტაჩიც ვხედავთ ამ გაჩერებულ საბაგიროებს. არც ერთი ომის დროს, აი არც სამოქალაქო ომის დროს, არც აი 90-იანი წლებში, არც შიმშილობის დროს, არც ერთ დროს არ გაჩერებულა აი ეს საბაგიროები და დღეს არის პირველად შემთხვევა, უკვე წელიწადი და სამი თვე ხდება, როცა არც ერთ საბაგირო არ მუშაობს. და რა არის ამის მიზეზი? იქნებ იმდენად გამოვიდა მწობრინა, რომ მართლა უნდა გაიგო. თუმცა მანამდე ბოდიში რეზო, მე მინდა თქვა, რომ მე როგორც ხვდები, ეს არის საუკეთესო ტრანსპორტი ჭიათურელებისთვის და ვერც ერთი სხვა მუნიციპალური ტრანსპორტი მას ვერ ჩაანაცვლებს. ვერც ავტობუსი იქნება თუ ეგრეთ წოდებული სამარშრუტო ტაქსი, ხომ? კიდევ ასეთი ეფექტით ვერ ჩააგდო. ხო, ასეთი ეფექტით. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ყველაზე კომფორტული და ყველაზე სწრაფი, ასევე ეკოლოგიურად უფრო და გადაადგილების საშუალება, რომელიც მსგავსიც უბრალოდ არ არსებობს. ანუ ჭიათურას ეძახდნენ საჰაერო ვენეცია. სწორედ ამ ცნობილი ბაგირგზების გამო ეს მეცახელი ქონდა ჩვენს ქალაქს, საჰაერო ვენეცია, თუმცა აღარაფერი აღარ, რაღაც საჰაერო დარჩა და რაღაც ვენეცია დარჩა. იმის შედეგად რაც საბაგიროები გააჩერეს ჩვენს ქალაქში. ესე იგი, რაც შეეხება ამ ცენტრალურ სადგურს, 2016 წელს დაიწყო მისი მშენებლობა და 2017 წელს მუნიციპალური განვითარების ფონდმა, ანუ ეს იყო სამინისტროს ფონდის პროექტი, მათ დაიწყეს ამ პროექტის განხორციელება. 2017 წელს უნდა დასრულებულიყო ეს პროექტი და სამწუხაროდ მას დასრულება დღემდე არ ეღირსა. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, 2017 წლის ადგილობრივი მმართველობის არჩევნებზე, 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე, 2019 წელს რიგარეში არჩევნები იყო ჭიათურაში და ეხლაც უკვე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ერთი და იგივე დაპირება ჭიათურელებისთვის, რომ გექნებათ მარე უახლეს საბაგირო, ახალი საბაგირო გექნებათ მარე. ეს ყველაფერი არ სრულდება უკვე მერამდენეთ შეეყავთ შეცდომაში ჭიათურის მოსახლეობა. და წელსაც, ანუ ბოდიში დავასრულებ, ბოდიში შეიძლება რომ დავასრულო, ანუ წელსაც, ანუ ყველას როცა ქონდა იმედი, რომ აი ასეთი არჩევნებისთვის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის იქნება მაინც მოესწროს დასრულება ამ პროექტის, მაგრამ დღესაც არ ხდება მოკლედ. ხო, აი ეს პატა კვიჟინაძის ის რო არის გამოკრული ბანერი, ეს ესე იგი ეს საბაგირო ძალიან რაღაც სიმბოლური დატვირთვის არის ჩემი აზრით. ეს საბაგიროც სხვა საბაგიროებს ფაქტიურად შიდა გადაადგილება პარალიზებულია, ხო, ჭიათურაში, მაგრამ შიდა გადაადგილების გარდა ჩვენ ვიცით, რომ ჭიათურა არის ძალიან ახლოს, ესე იგი, საჩხერესთან, რომელიც გამოცხადა როგორც მოდელი ქვეყნის განვითარების, ჩვენმა პრემიერ-მინისტრო გამცნო ესა და ფაქტიურად, ნუ ტროლეიბუსი დადიოდა ჭიათურასა და საჩხერეს შორის, რომელიც უკვე დიდი ხანია აღარ დადის სამწუხაროდ, ანუ იმდენად ახლოს არის ეს ორი ქალაქი
ერთმანეთთან და აი როგორია ეს კონტრასტი და რა ვიცი როგორ შეადარებდით რომ თუ საჩხერი არის ჩვენი განვითარების მოდელი მაშინ ჭიათურა რა არის მოკლედ ჭიათურლებმა ალბათ ანუ რა შეუკვეთეთ და რა ჩამოვიდა ხო არ გამოუვიდათ რა ვიცი გასაგებია მოკლედ ჭიათურლები თანხდებით იმაზე რომ საჩხერე არ არის ქვეყნის განვითარების მოდელი არ ვიცი სინგაპურიდან ადრო შემოვედით საჩხერემდე მაგრამ ფაქტია რომ ეს მოდელი არ გვაწყობს ზემო იმერეთში განსაკუთრებულად კარგად ვიცით 12 კილომეტრი ჩვენიდან მე თვითონ საჩხერეშიდაც მაქვს სოფელი რა სიტუაციაა იქ და ნუ ამ მოდელზე არის საუბარი მიჩემნია ჩემს ამ შემთხვევაში ჭიათურის მოდელზე გავაგრძელო ისევ საუბარი. ხო, გარე კომუნიკაცია, მოდი მაშინ ვთქვათ, რომ აი შიდა ტრანსპორტი მოშლილია და გარემო, ანუ რამდენად მოწყვეტილი რაღაცნაირად მოწყვეტილი ქალაქი გახდა, ხო? სამარშრუტო ტაქსებით დაკავთეთ ამ გზავრები, სამარშრუტო ტაქსები ჩერდებიან იმ უკვე ძველ სადგურებთან, ასე ვთქვათ, გაჩერებულ საბაგირო სადგურებთან და დაკავთ მგზავრები იმ უბნებზე, სადაც დადიოდა საბაგიროები. ამას აკეთებს ცალკე GM-იც თავის გაჩერებულ საბაგიროებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის შემთხვევითი, ანუ საბაგიროების გაჩერება, ზოგადად ანუ ჭიათურის ასე თქვათ, არ ვიცი, ედვარდ გამოშიგვნის ჭიათურის გაჩერების გაუკაცრიელების პოლიტიკა იწყება 90-იანი წლებიდან 90-იანი წლები, ვიცით, რომ პრინციპში თალ საქართველოს ესე იყო. შემდეგ ყველა ხელისუფლების დროს პრინციპში გრძელდებოდა ჭიათურის ძალიან ძალიან ძიმე სიტუაცია. არა მხოლოდ საბაგიროებში საქმე, ისაც. ხო, ეს საკითხებსაც რო შევეხოთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ფაქტიურად ხსნით თემას ჭიათურის ტურისტას და მე კიდე სხვა გადაცემებშიც დაუბრუნდებით და როგორც წესი პირველ თემას რო უძღვნით ხოლმე რომელიმე პირველ გადაცემას რო უძღვნით ხოლმე რომელიმე ქალაქს პირველად შლით ხოლმე სხვა საკითხებსაც და იქნება შევეხოთ აი სხვა პრობლემებსაც გარდა საბაგიროსი კიდე რა არის რას ხედავთ ჩვენ ეკოლოგიაზეც ვილაპარაკებთ ცოტას მაგრამ გარკვეულად რომ ცოტას რა საკმაოდ რა თქმა უნდა მოკლედ მარტივად რომ გითხრათ ჭიათურა არის მოდელი აი მოდელი მოდელზე საუბრობდით ჭიათურა არის მოდელი როგორ არ შეიძლება მოექცე ქალაქს როგორ არ შეიძლება მოექცე ადგილს ზოგადად ტერიტორიას და მით უმეტეს ადამიანებს ვინც იქ სახლობს ჭიათურა არის ერთ-ერთი პირველი სოციალური დაუცველების სტატისტიკით ყოველი მესამე ადამიანი არის ასეთ დიდარ ქალაქში სოციალურად დაუცველი ჭიათურა არის ერთ-ერთი პირველი ქალაქის დაცვით გადინებით ახალგაზრდები ფაქტობრივად სკოლის დამთავრებასთან ერთად ქალაქს ტოვებენ ტოვებს ის თაობა და დაბრუნება ფაქტობრივად ქალაქში აღარ ხდება და ქალაქის გადინება ქალაქიდან მოსახლეობის გადინების ტემპებითაც ერთ-ერთი პირველია. ჭიათურა არის ერთ-ერთი პირველი კი არა, არის პირველი ეკოლოგიური დაბინძურების კუთხით. აი მარტივი სტატისტიკა რო გითხრათ, აი ბოლო წლებში 2015-2016 წლების სტატისტიკა რაც მახსოვს ზუსტად და არ შეცვლა პრინციპში სტატისტიკა რადიკალურად იმ წლების შემდეგ 99% ქვეყნის მთელი ქვეყნის ეკოლოგიური დაბინძურებიდან მოდიოდა მხოლოდ ჭიათურის მუნიციპალიტეტში. ბოდიში კვლევა დავაზუსტოთ, თუ შეიძლება, ვისი კვლევა არის, იმიტომ რომ 90-დან დაახლოებით 90% თუ მოდის ჭიათურა ურაზე მთელი ქვეყნის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რუსთავი, გვაქვს ფერო, გვაქვს რა ვიცი, ყაზრეთი და ასე შემდეგ უამრავი ძალიან ძიმე სიტუაცია მქონე საწარმოებია, რომლებიც აბინძურებენ და ეს კვლევა რას ეკრძნობა 90% მთელი ქვეყნის დაბინძურების, რის დაბინძურების ესეც როგორ ეს არის 2015 წლის კვლევა იყო, მე ზუსტად არ მაქვს ამას ამასთან დაკავშირებით იყო განხილვა კიდეც საქართველოს პარლამენტში ამასთან დაკავშირებით მაშინ ჭიათურის დეპუტატს კონდა მოკლედ პარლამენტში მოხსენება ზუსტად არ მაქვს რომელმა ორგანიზაციამ გააკეთა ეს კვლევა ანუ მოკლედ საკმაოდ გასაიდუმლოებული არის ხოლმე ჭიათურის ასე ვთქვათ დაბინძურების მაჩვენებლები კი ნამდვილად არის ფაქტია რომ თვალნაცლივ ჩანს ანუ კვლევების გარეშეც ესე შეუიარაღებელი თვალი ჩანს ჭიათურის პრობლემები უბრალოდ ჩვენ დროში ვარ შეზღუდულები და ბოლო კითხვასაც დაგისვამთ რა ხდება აი სოციალური თვალსაზრისითაც რომ ერთი მოკლედ რომ გითხრათ რა ხდება საგანმანათლებლო იქნება თუ რაღაც საჯარო სივრცეების თვალსაზრისით და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით იქნება ამაზე მოკლედ გითხრათ და მე ისევ დაგიბრუნდებით გადასაგებს გამო კი ბატონო მე უბრალოდ დავასრულებ საუბარს ანუ 400 მილიონი ლარის ჯარიმა დაეკისრა გარემოსთვის მიყენებული ზიანის გამო 2017 წლამდე ჯორჯიან მანგანეს თქვენ თუნდაც ხვდებით ალბათ რა რიცხვებზია საუბარი 400 მილიონი ლარის ანუ 900 მილიარდის ზიანი მიადგა მხოლოდ
ნოდ ჭიათურაში ეკოლოგია წარმოედგინეთ. ეს რა თქმა ეს არის რაღაც კატასტროფული მდგომარეობა, ეს არის ფაქტობრივად ეკოლოგიური კატასტროფის ზონა და 2017 წელს შეიყვანეს ჯორჯია მანგანესში სახელმწიფოს მიერ დანიშნული მართული. ანუ მე წეგან საუბრობდი საბაგიროების გაჩერებაზე, რომ საუბრობდი ეკოლოგიურ პრობლემებზე. ეს ყველაფერი არის პირდაპირ დაკავშირებული დღევანდელ ხელისუფლებასთანაც. მათ შორის, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კერძო პირი არ მართავს დღეს ჯორჯია მანგანეს კომპანიას, რომელიც სახელმწიფოს მიერ დანიშნული მართული 2017 წლიდან სასამართლოს გზით სახელმწიფომ დაუნიშნა ჭიათურას ჯორჯია მანგანეს კონკრეტულად ნიკოლოზ შიქოვანის სახელმწიფო მართვალ და მის ხელში მოხდა. ანუ არცერთ ადამიანს არ უყადრებია, ასე ვთქვათ, ის ჭიათურისთვის, არცერთ აი ამ შეპეს ჯორჯია მანგანეს თუ სხვა კომპანიებს, რომლებიც ოპერირებდნენ ჭიათურაში, არცერთ არ გაუბედავს ის, რომ ჭიათურაში გაეჩერებინა ყველა საბაგირო სახელმწიფოს მიერ დანიშნულმა სახელმწიფო სპეციალურმა მართველმა გაბედა ეს და ღმერთმა იცის, ანუ ეხა ამბობენ ითქვა რომ ნუ ოფიციალურ მიზეზად თავისთავად სახელდება ის, რომ ჭირდება ამ ყველაფერს რეაბილიტაცია და ისინი აღარ იყვნენ იმ მდგომარეობაში, რომ ემუშავათ, მაგრამ ეს ერთ დღეში ამ საბაგიროების გაჩერება ყველანაირი გაფრთხილების გარეშე არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი და პლუს, ანუ მიზანი რა იყო რეალობა ჯორჯია მანგანეს მერე გამოჩნდა უკვე თავიდან ითქვა რომ 2 თვით გაჩერდებოდა 3 თვით და მცირე რეაბილიტაცია უტარდებოდა. მიზანი კი ბატონო თქვათ და გადავიდეთ. მიზანი იყო ის, რომ ჯორჯია მანგანეს კომპანიას თავიდან ბოლომდე მოეხსნა პასუხისმგებლობა ამ საბაგიროების მუშაობაზე. დღეს ის გადაეცემა დიდი მადლობა უკაცრავად სახელმწიფოს გადასცა ასე ჯორჯია მანგანესმა. მის საკუთრებაში ფაქტობრივად ეს პროცესი დაასრულა, როცა კერძო კომპანიამ სახელმწიფოს ასე ვთქვათ გასაგებია, ესე იგი კერძო გასაგებია დღეს სახელმწიფო მართავს და გამოდის რომ ესე იგი რეალურად სახელმწიფოს მართველობაში მყოფმა კომპანიამ გააჩერა რა ძალიან საბაგიროები, რა ძალიან სამწუხაროა, ძალიან დიდი მადლობა.